შემდეგი ვარჯიში არის ჰამსტრინგის ვარჯიში, რომანიან დედლიფტი. ამ შეცდომას უშვებენ ყველაზე ხშირად. ყველაზე ხშირი შეცდომა ეს არის წელის მოხრა, საჯდომის შიგნით შეტანა, ხელების ზედმეტად გარეთ გატანა და მუშაობა აი ასე. ფეხები იყურება მხრების სიგანეზე, საჯდომი რაც შეიძლება გარეთ იყურება, თავი აუცილებლად დაბლა იყურება და ხელები გვიკიდია ფეხების შიგნით. ქუსლზე გვაქვს მთლიანი დატვირთვა, ფეხებთან რაც შეიძლება ახლოს იყურება ჩვენი წონა. ჩავიტანეთ, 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 ჩავწელეთ, გავჩერდით, ამოვიტანეთ, ჩავედით. ეს კონკრეტული მუშაობა დატვირთავს თქვენს ჰამსტრინგის კუნთს. გოგოებს უფრო მეტად ეხება. იმ შემთხვევაში თუ გვინდა რომ საჯდომი ჩავრთოთ და წელვა შეგვიძლია უფრო ღრმა იყოს და ამოტანის შემთხვევაში საჯდომი შიგნით შევკრათ. ჩავედით, გადავწელეთ, საჯდომი შიგნით შევკარით. თუ ზედმეტად გრძნობთ წელს, დააკელით წონა, გააკეთეთ შედარებით დაბალი წონით, მაქსიმალური კონცენტრაცია გქონდეთ ბარძაყის ორთავა კუნთზე.